ცოტა ხნის წინ 35 წლის ქალმა თბილისში თვითმკვლელობა სცადა. ორთაჭალის მიმდებარე ტერიტორიაზე მაშველები მოქალაქეებმა გამოიძახეს, რომლებმაც მტკვარში გადამხტარი ქალი უვნებელი ამოიყვანეს. ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების თანამშრომლებმა საავადმყოფოში გადაიყვანეს. თვითმკვლელობის მცდელობის მიზეზი დაუდგენელია. Арджуна санапирозе ортачалис мдебари территориазе цкалში გადახტარა პროსტეთ ფენცის ხალბატონი დროულად ხორთა მის ამოყანადგზე გამოცხადაური სამაშველო ბრიგადა და სასწრაფო ჩაუტარდა პირველადი დახმარება და ამჟამად გადაყოფილებაში ადგილზე მუშაობს შესაბამისად სამსახურები მიწაზე დასაქმებული დავინახეთ რომ ორ სამი ბიჭი თოკი უკვე მოხსნეს ეს გოგო იქიდან წყლიდან დავინახეთ მე უცბად პოლიცია მოვიდა სასწრაფო მოვიდა